აქცია გამართა აბაშვილის ქუჩაზე მდებარე სამხედრო დასახლების მოსახლეობამ ისინი უშუქებას აპროტესტებდნენ, მათი თქმით დენი უკვე 3 დღე არ მიეწოდებათ თელ დასახლებას, 8 კორპუსის მოსახლეობას. როგორც განმარტავენ, დასახლება თავდაცვის სამინისტროს ბალანსია, საიდანაც განუმარტეს, რომ მიზეზი ელექტროსადგურების დაზიანება, თუმცა ადგილობრივები ამბობენ, რომ ეს არ არის პირველი შემთხვევა. მათი თქმით ასევე პრობლემაა წყლის მიწოდებაც, მოსახლეობა აპროტესტებს მოუწესრიგებელ შიდაგზებსა და ინფრასტრუქტურასაც. იმ შემთხვევაში, თუ ეს პრობლემები არ მოგვარდება, არ გამორიცხავენ, რომ აქცია ისევ გამართვა. პრობლემა გვაქვს სისტემატიური ხასიათის. ელექტროენერგია არ მოგვეწოდება, რომელიც ვეკავთ, ეს არის ტერიტორია, რომელიც ეკუთვნის თავდაცვის სამინისტროს. თავდაცვის სამინისტროს აკეთებს, მაგრამ უხარისხოდ კეთდება ეს თემა და გვაქვს ყოველ კვირას ეს პრობლემა. ვართ ესეთ გაუსაძლით მდგომარეობაში. ადეკვატურ ზომებს მივიღებთ იმისთვის, რომ რაღაცა მოგვაქციონ იქნებ ყურადღება რა. პატარა ბავშვები არიან. პატრონობა აქ ალბათო, დღეს მთელი დღეა ვაწუხებთ, სინათლე არ გვაქვს. ბოლო ზომაზე მივედით, რომ დავრეკეთ, თავდაცვად შევაწუხეთ, გთხოვეს, ნუ დარეკათ ტელევიზიაშიო. დილით უნდა ვითომ დილით მოვიდა და სინათლე. კაბელი არისო, კახეთქილიო. გამოვიწერთო კაბელსო, მაგრამ აზრი არ აქვს. არ გვაქცევენ ყურადღებას. გზა ჩვენ არა გვაქვს, სინათლე ჩვენ არა გვაქვს.